დღეს 7 მარტს საქართველოს ეროვნულ გმირს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს ყოფილ თავმჯდომარეს ჟიული შარტავას დაბადებიდან 80 წელი შეუსრულდებოდა. ამ თარიღთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტში ღონისძიება გაიმართა. ღონისძიება პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა გახსნა და ჟიული შარტავას ღვაწლზე ისაუბრა. დამსწრე საზოგადოებას სიტყვით მიმართეს წალკელმა ეპისკოპოსმა გრიგოლმა, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ ჯემალ გამახარიამ, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტმა როინ მეტრეველმა და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებმა. თითოეული გამომსვლელი ჟიული შარტავას გმირობაზე საუბრობდა. საღამოს სასულიერო პირები, საქართველოს პარლამენტის წევრები, ჟიული შარტავას ოჯახის წევრები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ღონისძიების ფარგლებში საქართველოს პარლამენტის თამარ მეფის სახელობის დარბაზში გამოფენაც მოეწყო. მოგეხსენებათ, რომ დღეს გახლავთ ბატონი ჟიული შარტავას დაბადებიდან 80 წლისადმი მიძღვნილი ღონისძიება. ჩვენ ვიცით, რომ ეს ადამიანი გამორჩეული იყო უამრავი ღირსებით. ჩვენ ვიცით მისი აღსასრული, როგორ გმირულად შეხვდა იგი ამ დიდ განსაცდელს და როგორ სამაგალითო გახდა თითოეული ჩვენგანისთვის. ჩვენ ვიცით მისი უამრავი ცხოვრებისეული ეპიზოდი, რომელიც დღეს იქნა გახსენებული ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებაზე და იმეც ვიტოვებით, რომ მისი თავგანწირვა, მისი სურვილი რაც იყო და მისი ცნობილი ფრაზა, რომ ორივე მხარე საქართველოა, ამას გავითავისებთ ყველანი ერთად და ეს მისი თავგანწირვა არ დარჩება, ესე ამაო არ იქნება და აუცილებლად გამთლიანდება საქართველო. დღეს ბატონი ჟიული შარტავას დაბადებიდან 80 წლის იუბილეს აღნიშნავთ, ეროვნული გმირის 80 წლის იუბილეს, რომელიც გახდა სიმბოლო თავდადების, სამშობლოსთვის თავგანწირვის და იქცა ასევე სიმბოლოდ ერთიანი საქართველოს სულისა და სულისკვეთებისა. მნიშვნელოვანია, რომ არა მხოლოდ მათ, ვინც იყო მისი თანამედროვე, არამედ ყველა თაობამ შეინარჩუნოს ხსოვნა მისი გმირობისა და კონდეს მაგალითად, თუ რას ნიშნავს შენი ქვეყნის სამსახური, რას ნიშნავს შენი ხალხის სიყვარული და რას ნიშნავს ინდივიდუალური აქტი თავგანწირვის. ჩვენ აღნიშნავთ ჟიული შარტავას დაბადებიდან 80 წლისთავს და ხას უსვამთ იმ გარემოს, რომ ეს იყო ღირსეული პიროვნება თავისი ცხოვრებით და წესმარიტი გმირი, ეროვნული გმირი, რომელმაც ფაქტობრივად თავი გასწირა ქვეყნისათვის, საქართველოსათვის. მთელი მისი ცხოვრების გზა აღსავსე არის შრომით, ქვეყნისადმი ერთგულებით, პატივისცემით და ბოლომდე გახვა ეს მას და დღეს იმ დიდი ნაბიჯისათვის, რომელიც მან გადადგა, ჩვენ მოვიხსენიებთ როგორც ღირსეულ პიროვნებას, ღირსეულ გმირს ჩვენი ქვეყნისათვის. მოგეხსენებათ, ის არის პირველი ეროვნული გმირი საქართველოსი და მან მთელი თავისი ცხოვრებით ეს წოდება დაიმსახურა. განსაკუთრებით დღეს ყველა ხას უსვამდა მის ღვაწლს აი ამ სიცოცხლის ბოლო თვეებში აფხაზეთში, როცა ის დაინიშნა მთავრობის თავმჯდომარედ. აი სწორედ აქ გამოვლინდა ჟიული შარტავას პიროვნება, როგორც ლიდერის, როგორც ეროვნული მოღვაწის, როგორც სახელმწიფო მოღვაწის. ბატონი ჟიული ყველაფერზე მაღლა სწორედ სახელმწიფო ინტერესებს და ჩვენი ქვეყნის საერთო ეროვნულ ინტერესებს აყენებდა. ჟიული შარტავასთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს ომი მშვიდობიანად დასრულებულიყო და მან ყველაფერი ამისთვის გააკეთა. ჟიული შარტავას სამშვიდობო იდეა სამწუხაროდ 1993 წელს დაბარცხდა და თვითონაც ამას შეეწირა. მაგრამ მხოლოდ ამ იდეას აქვს მომავალი. ეს იდეა აუცილებლად გაიმარჯვებს ხვალდაზე და საქართველო აუცილებლად გაერთიანდება სწორედ აი ამ იდეის საფუძველზე. საქართველოს ეროვნული გმირი, პოლიტიკოსი, სახელმწიფო და საზოგადო მოღვაწე ჟიული შარტავა 1944 წლის 7 მარტს სენატში დაიბადა. აფხაზეთის ომის დროს 1993 წლის ივნისში ჟიული შარტავა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს და აფხაზეთის თავდაცვის საბჭოს თავმჯდომარედ დაინიშნა. 1993 წლის 27 სექტემბერს, სოხუმის დაცემის დღეს, გენერალ-მაიორი შარტავა უშუალოდ ხელმძღვანელობდა მთავრობის სახლის დაცვას, რა დროსაც სეპარატისტებმა თანამებრძოლებთან ერთად ტყვედ აიყვანეს და დახვრიტეს.